და გამოშვების ბოლოს რა ისტორიას ინახავს მცხეთაში ნაპოვნი მე-19 საუკუნის აკლდამა დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალი ანთროპოლოგიური კვლევის შედეგები წარმოადგენს. სპეციალისტებმა დედათა მონასტრის ეზოში აღმოჩენილი აკლდამა და მასში დაკრძალული ქალის ნეშტე გამოიკვლიეს. კვლევარებმა დაადგინეს, რომ ქალი, რომელიც თავადაზნაურთა წრიდან უნდა ყოფილიყო, ფადეი თაზიშვილის მეუღლე კეკელა. ამიტომ უნივერსიტეტში დღეს გახსნილ გამოფენას კეკელა აღდგენილი წარსული დაარქვეს. მეცნიერებმა ქალის ცხოვრების სხვადასხვა ეპიზოდი აღადგინეს და მისი ასაკიც დაადგინეს, რომელიც 35-დან 40 წლამდე მერყეობს. Ძალიან საინტერესო არის კითხვით, რომ პირველად გაფორცელებს გავს კონკრეტული კვლევა ქვეყანაში და ამუშავებული იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორად და ის თანამედროვე ბუთები, რომელიც დღეს ქვეყანაში არის. შაშან გაითხარა ზაფხულში სამთავროს დედათა მონასტერში მე-19 საუკუნის აკლდამა, რომელიც იმ პერიოდშივე უკვე ცხადი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა უნდა გამოსულიყო. ერთიანი მთლიანი ექსპედიცია შედგა და მართალი გითხრათ, მე პირველად მომიხდა ანთროპოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გამიხარდა და პალეონტოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გახარებული ვარ.